წლის აგვისტო. საქართველო. Რუსეთის აგრესია და სისხლიანი აგვისტოს საზარელი დღეები. Ვფიქრობ, ამჯერად სხვა გვარად არის საქმე. Რუსული საჰაერო ძალები და ტანკები კონფლიქტის ზონისკენ გადაადგილდებიან, მათი საზღვაო ფლოტიც დაძრულია. Პროვოკაციებს არ აკვეთ. გასაგებია? Ფაქტობრივად დასამელი არაფერი. Tbilisi კი აცხადებს, რომ მათ ცეცხლი მხოლოდ მას შემდეგ გახსნეს, რაც რუსული ტანკები უკანონოდ შემოიჭრნენ საქართველოს ტერიტორიაზე. Მხოლოდ საკუთარი თავის იმედად დარჩენილი. Ქართული არმია რუსული სამხედრო ძალების იერიშებს იგერიებს. Ძლიერი და ერთიანი სახელმწიფო. Ღმერთი იყოს ქართველი ხალხის მფარველი. Ღმერთმა დაუწო საქართველო. Ქართველი ერის ბრძოლა. Სიმართლის და თავისუფლების დასაცავად. Agustos 5 დღე 5 ივნისიდან საქართველოს კინოთეატრებში